ხელ სური ვარ თისკან ოჯახი მქონდა მუსიკალური შვიდი და ძმა ვიყავით მამა ჩემი იყო ძალიან მუსიკალური მშობლები საერთოდ თვითონ აკეთებდა ფანდურებს ალბომებს სამი ოთხი წლიდან მახსოვს ჩემ თავი რომ უკრავდით ვერდოდით ოჯახში 68-ში პრაქტიკაზე გამომიშვეს ახალციხეში გურგენიძე იყო ჩვენი დირექტორიდან ეს ხევსური ნიჭიერი ხევსურიო მესხეთში უნდა გავშვა ჩემ სამშობლოში შევისწავლე ყველა საკრავი აი რაც ორკესტრ ხალხურ ორკესტრ ჭირდებოდა სალამურებს უკრავდი დუდუკზე უკრავდი ამ ჩანსაბერებს ტამტამებზე უკრავდი დაირაზე უკრავდი ყველაფერს უკრავდი უმაღლესად პანდემიამ გამოჩერა აი შერო ასე ფერები ხლა მედამასტავლებელ შენ წინ როზის ვეღარსად ვეღარ დადის დადუმებულია გაჩუმებულია ატირებულია გული სევდიანია აღარც ბავშვები ჩანან პირველად ჩატარდა ახალციხელობა 68 წლიდან მოყოლებული ლელას გარეშე განერთი ჯგუფი გამყავდა შვილო სამი ოთხი სხვადასხვა მეფიდან ყველგან ვაკეთებდი რაღაცა პატარა ნომერს ეხალ ისებოდა მშობელსაც უხაროდა შვილებსაც უხაროდა და ჩვენ საზოგადოებას გიხაროდა ინტერნეტით უწყობ ბავშვებს ბავშვი შემოდის მას ამეში ადგა დაჯექი მოუჭირე მოუშვი აი ესე დააყენე ეხლა ჩამოკარი დაუკარი მიმღერე აი ასე მოვიშევ მარტო ვარ შეკეტილი მეზობელთან არ გავდივარ ჩემი ნათესავებში არამის არ უშვებ პირველი მოხვედი მთელი 2 წლის განმავლობაში თუ შევძელი კიდევ ბავშვებს ჭირდება